მოგესალმებით, მე ვსალმები გიჩტი ვისმაყურებელს, მე საბაღველაშვილი ვარ და ეთერში უყურებ შუა დღის პოლიტიკას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი და გიჩტივის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რესპონდენტი თამამაჩაძე თქვა ზურაბ ჭიაბერაშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონო ზურაბ. მადლობა სტუმრობისთვის. ბატონო ზურაბ, ჩვენი ბოლო ეთერიდან ჩემთან რო იყავით სტუმრად, ქვეყანაში დიდად არაფერი არ შეცვლა, პირიქით მდგომარეობა კიდევ უფრო გაუვარეს და ყველგან გვაქვს პრობლემები ყველა სფეროში აბსოლუტურად და სახელმწიფო ინსტიტუტები ჩამოშლილია და ამ ინსტიტუტების ჩამოშლის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი კარგი და ცუდი მაგალითი იყო ნინო წინდრის ბავშვთა პანსიონატში მომხდარი ამბები, რაც გავიგეთ იქედან და მაინტერესებს პირველი კითხვა არის ჩემი, თქვენი აზრით რა შეხედავთ მთავარ პრობლემას? აი რა არის მთავარი პრობლემა? ეს არის საზოგადოების პირობითად დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ ზოგადად აღქმის თუ რაღაც სახელმწიფოს და ეკლესიის რაღაც ჩახუტების ამბავი, რასაც სახელმწიფოს ხადიმერ პატიობს ეკლესიას ეგეთ რაღაცებს? მოგესალმებით საბა, ჩემთვისაც ამ სტუდიაში მოსვლა ძალიან საყვარელი საქმიანობა არის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მეც გამოვეხმაურე ნინო წმინდის ამბებს Facebook-ზე და ვთქვი, რომ რამდენიმე მიმართულებით ვხედავ პრობლემას. პირველი, ზოგადად უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ საზოგადოებაში ძალიან შეიძლება მეც მეხება და ყველას გვეხება, რომ ჩვენ არ გვესმის რა არის ბავშვის აღზრდა, რა არის ბავშვის სწორი აღზრდა. მოდი ესე ვთქვათ, კაცობრიობამაც ეს ნენელა და თანდათან დააგროვა ეს ცოდნა, ხო? და ჩვენ გვახსოვს, რომ აგაგი წერეთელსაც კი აღწერილი აქვს ლინეიკის ხელში ჩარტყმა და სხვათაშორის თავის წერილებში, შინაურ მიმოხილვებში ილია ჭავჭავაძე ვრცლად ლაპარაკობს იმის თაობაზე, თუ როგორი უნდა იყოს დიდაქტიკა, რას უნდა ემყარებოდეს აღზრდის საკითხები და სხვათაშორის ილიას აზრები დითანხობაში იყო მე-19 საუკუნეში მოწინავე მსოფლიოს ლიბერალურ მიდგომებთან, რომ არა დისციპლინით, არამედ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ, მივცეთ განათლება ისე, რომ ბავშვები, ასე ვთქვათ, არ მოვაქციოთ არათუ ფიზიკური, არამედ ფსიქოლოგიური ძალადობის ქვეშ. და სხვა შორის ძალიან ბევრ აზრს, რასაც ილიასთან ვკითხულობთ, შემდგომ, როცა მე-20 საუკუნის დასაწყისში პედაგოგიკის ერთ-ერთი ცნობილი თეორეტიკოსი და ფილოსოფოსი ჯონ დიუი აყალიბებს თავის აზრებს, ჩვენ ხედავთ, რომ ეს აზრები დიდწილად ეყრდნობა მე-19 საუკუნის იმ პროგრესულ მოწინავე იდეებს, რომელსაც ილიას იზიარებდა. ამიტომ და დღეს 21 საუკუნეში უკვე, ხო, დღესაც კი მიუხედავად იმისა, რომ ბავშვთა აღზრდასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებულია გარკვეული თანამედროვე თვალსაზრისი, დღესაც კი მოწინავე ქვეყნებში იქნებიან ეს პედაგოგები, სოციოლოგები, ფსიქოლოგები, ისინი მუდმივად აკეთებენ რევიზიას იმისა, რა არის უკეთესი ბავშვისათვის. და ამ ტიპის აღზრდა, რომ ბავშვი, ასე ვთქვათ, თუ ცუდად, თუ ჭირვეულობს და ცუდად იქცევა, ბავშვის ცემა მოსულა, ეს არის შუა საუკუნეების იმგვარი გადმონაშთი, რომელსაც საერთოდ არაფერი კავშირი ბავშვის სწორ აღზრდასთან არ აქვს. მეორე საკითხი, რაც პრობლემურია, რაც გამოაჩინა ნინო წმინდა, არის ის, რომ იმის გამო, რომ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის, ვთქვათ, მართლმადებული რელიგია არის მათი რელიგია და უაღრესად საპატივცემულო, ყველაფერი, რაც უკავშირდება მართლმადებურ ეკლესიას, მათი მხრიდან ან თუ ვინმე თავს ასაღებს ეკლესიის წევრად ან ეკლესიის მოქმედ, ავტომატურად საზოგადოების ნაწილისთვის ეს ადამიანი ან ესეთ ამ ადამიანის ქცევა აღიქმება როგორც დადებით და პოზიტიურ ქცევად.
რაც ყველა შემთხვევაში ასე არ არის. ყოველწილად ხელშეუხებლობა აქვს სამ ხელშეუხებლობა აქვს და ხშირ შემთხვევაში ადამიანები ყურადღებას აქცევენ გარეგნულ ნიშნებს და არა იმას რეალურად ამ ადამიანის ქმედებას რა მოაქვს. მაგალითად რა ვიღოთ ისე ლევან ვასაძე, რომელიც ამ შემთხვევაში ზუსტადაც იმ ინტერესების საწინააღმდეგოდ დადგა, რაც ბავშვების საუკეთესო ინტერესია. ის რატო გვევლინება ქუჩაში მუდმივად ჩოხა ახალუხით, ხო? იმისათვის, რომ საზოგადოების ნაწილის აღქმაში ჩოხა თუ აცვია, ავტომატურად პატრიოტია და ეს ასე ავტომატურად არ ხდება. ანუ მხოლოდ ჩაცმულობით რომ გამოიხატებოდეს პატრიოტიზმი, გაცილებით მარტივად შეიძლება და მოგვარებულიყო ამ ქვეყნის პრობლემა და პრობლემა თავში უფრო მეტად არის ვიდრე იმაში გარე და რა გვაცვია. მათ შორის ილიას თავის დროზე ასევე საყვედურობდნენ ევროპული ჩაცმულობით რომ დადიოდა და არა ტრადიციული ქართული სამოსთ. მესამე პრობლემა, რაც ნინო წმინდამ გამოავლინა ასევე არის ასევე ყალბი და მცდარი საბჭოთა წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ბავშვი ბრჭყალებში ხარ უპატრონოა, ის და ასევე საბჭოთა ტერმინს ვიხმარ, პრიუტში უნდა გაიზარდოს. ეს ასევე უაღრესად მცდარი წარმოდგენაა, თითქოს პრიუტში ამ ბავშვებს უკეთესად მიხედავენ. სინამდვილეში აი თავი საკითხი რა არის ნინო წმინდაში და რაში შეიძლება დაიბნეს საზოგადოება. მედიის დიდი ნაწილი ამამბებს, ისე აშუქებდა თითქოს ნინო წმინდის პანსიონში ბავშვების ყოფნა დაუშვებელი არის იმის გამო, რომ იქ მათზე ვიღაც ვინმე ძალადობდა ან ფიზიკურად ან სექსუალურადაც კი, ხო? მე არ ვიცი ამის თაობაზე, ეს გამოძიების თემაა, თუმცა ყველამ კარგად ვიცით, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ ობიექტურ გამოძიებას არ უნდა ველოდოთ, მაგრამ ეს ფაქტები რომც არ დადასტურდეს, არაფერს არ ნიშნავს, ანუ ეს პანსიონის ამ ფორმით ყოფნა მაინც არ შეესამამება ბავშვთა აღზრდის თანამედროვე სტანდარტებს, იმიტომ რომ თანამედროვე სტანდარტები გვეუბნება შემდეგს, რომ არ არსებობს ოჯახურ გარემოზე უკეთესი გარემო ბავშვისათვის, ხო? და შევეცდები რომ ცოტა უფრო მეტი დეტალი თქვა, მაგრამ ჯერ მოუყვები ინსტიტუციურად ეს როგორ შეიძლება გადაწყდეს. ნუ ერთი არის რომ ნუ ჯერ ავიღოთ იქიდან რომ ამ ბავშვების მნიშვნელოვან ნაწილს მშობლები ყავთ, ანუ ისინი პანსიონში არ არიან იმის გამო რომ თქვათ მათ მშობლები არ ყავთ, საკუთარი ოჯახები არ ყავთ. ისინი ნაწილობრივ იქ არიან იმის გამო რომ ოჯახებს არ აქვთ მატერიალური საშუალება ისინი შეინახონ, ბევრი არის მრავალშვილიანი ოჯახიდან და ოჯახებს უჭირთ საკუთარი თავ, ან ყველა შვილის შენახვა და მიბარებული აქვთ პანსიონში და რა თქმა უნდა აქ რელიგიური მოტივიც არის, რომ მათ მიაჩნიათ, რომ ეს საუკეთესო ადგილია მათი შვილების განვითარებისათვის. მაშინ როდესაც დიდ ინსტიტუციებში პრობლემა არის, რომ ბავშვმა მიიღოს ის სათანადო ყურადღება, რასაც ბავშვი მიიღებდა ოჯახში და ამავდროულად თქვათ, აი ყველაზე მარტივი და რომ დაიწყოთ, ხო, ბავშვს ჭირდება პირველ რიგში უსაფრთხოების განცდა. და ამ ეს განცდა დიდ ინსტიტუციაში, როცა თქვათ, სათანადო ყურადღება ყველა ბავშვს არ აქვს ისეთი, როგორსაც ბავშვი მიიღებდა ოჯახში, ეს ყველაზე ფუნდამენტურია და აქედან შეგვიძლია დავიწყოთ და ბევრ თემაზე ვილაპარაკოთ. ამიტომ ოჯახში აღზრდას რაც შეეხება, როდესაც თავის დროზე 2009 წლიდან დაიწყო დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი საქართველოში და ასეთი დიდი საბჭოთა პერიოდის ბავშვთა დაწესებულებები, ეგრეთ წოდებული პრიუტები დაიშალა,
სხვადასხვა მეთოდი იქნა გამოყენებული. პირველი მეთოდი ეს არის, რომ თუ ბავშვს ყავს თავისი ბიოლოგიური ოჯახი, ყავს დედმამა ან ერთი მშობელი ან მეორე მშობელი და უბრალოდ ისინი იძულებული არიან პანსიონში ბავშვი მიაბარონ მხოლოდ იმის გამო, რომ მატერიალური საშუალება არ აქვს, მაშინ სათანადო შეფასების საფუძველზე სახელმწიფო შეიძლება დაეხმაროს ასეთ ოჯახს, რომ ბავშვმა დაბრუნება შედოს. ოღონდ აქაც საბა ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება არის, რომ არ უნდა ვიფიქროთ, როცა ოჯახის გაძლიერებაზე ვლაპარაკოთ, მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური დახმარება არის საკმარისი. ხშირად არის, არავის აწყენად ეს არ უნდა მიიღოს, რომ ხშირად ის, რომ ბიოლოგიურად ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მშობელი, არნიშნავს, რომ სოციალურად ყველა უნარი გვაქვს ჩვენ თვითონ, რომ სათანადოდ გავწიოთ მშობლობა, ანუ ბავშვის ყველა მოთხოვნას სათანადოდ უპასუხოთ. ამიტომ ოჯახის გაძლიერება ასევე გულისხმობს სოციალური მუშაკის მუშაობას ოჯახთან, რომ პირველ რიგში მშობელს ჰქონდეს ყველა ის აუცილებელი უნარი და შესაძლებლობა, რაც ბავშვს ჭირდება. და ხშირად ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ სიღარიბეზე და მხოლოდ მატერიალურ გაჭირვებაზე. ამიტომ სოციალური მუშაკის ინსტიტუტი ოჯახის გაძლიერების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ჩვენ ასაც უყურებთ ბოლო წლების განმავლობაში, აქ სახელმწიფოს სწორად აღნიშნეთ საბა, ასევე სრული ჩავარდნა აქვს. ჩვენ გვახსოვს 2018 წლის გაზაფხულზე სოციალური მუშაკების გაფიცვაც, იმასთან დაკავშირებით, რომ იმდენად დიდი ტვირთი დააწვა სოციალურ მუშაკს და სახელმწიფომ არიზრუნა სოციალური მუშაკის ინსტიტუტის გაძლიერებაზე, რომ თითოეული სოციალური მუშაკი აღმოჩნდა პრაქტიკულად ხელებს ჩამოყრილი მუზარმაზარი პრობლემების წინაშე, რაც საზოგადოებიდან მოდიოდა. ამიტომ ბიოლოგიური ოჯახის გაძლიერება არის ერთ საშუალება. ნუ რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ბავშვს არ აყავს ბიოლოგიური ოჯახი, გაშვილება არის ერთ-ერთი კარგი საშუალება, მაგრამ აქაც ჩვენი ქვეყნის სპეციფიკა რო გავითვალისწინოთ, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები წლობით დგანან რიგში, ამის მიუხედავად უმრავლესობა მათგანს მაინც ურჩევნია ძალიან მცირე წლოვან ასაკში აიყვანოს ბავშვი, ვიდრე უკვე იმ ასაკში, რა ასაკის ბავშვებით ჩვენ ნახეთ ინოცმინდაში. და ამიტომ აქ მეორე მეთოდი, გარდა ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნებისა, თუ ეს შესაძლებელი არ არის, მეორე მეთოდი არის მინდობით აღზრდა, როდესაც სახელმწიფო სათანადოდ შეარჩევს ოჯახს, გამოიკვლევს ამ ოჯახს და სათანადო ანაზღაურების სანაცვლოდ ამ ოჯახს მიაბარებს ბავშვს. და ბევრი არის, მაგალითად მეც როდესაც ვთქვათ ამოწმებდი ამ მინდობით აღზრდის ინსტიტუტს, ყოფილვარ ოჯახებში, სადაც მაგალითად მინახავს ოჯახები ცოლქმარი, როდესაც მათ ყავთ უკვე დიდი შვილები, სტუდენტები ან კიდევ უფრო დიდები, რომლებსაც აქვთ დამოუკიდებელი ოჯახები, გადიან ცალკე, ისინი რჩებიან მარტო და მზად არიან, რომ თქვათ აიყვანონ ბავშვი და მისცენ ყველა ის საშუალება, განათლებიდან დაწყებული, მოვლით დამთავრებული, რაც ბავშვს ესაჭიროება. და ეს კი არანაკლებ კარგი გარემოა ოჯახთან, ოჯახური გარემოა ბავშვისთვის და კარგია. და მესამე ეს არის, როდესაც ბავშვის გაყვანა ვერც ერთ და ვერც მეორე, თქვათ ვერც ბიოლოგიურ ოჯახში აბრუნებ, ვერც მინდობით აღზრდაში, გაშვილებაზე გითხარით რა პრობლემებია. ასეთ შემთხვევაში საქართველოში 2009 წლიდან დაიწყო მცირე საოჯახო სახლები, რომელიც საერთაშორისო სტანდარტით, გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ შემუშავებული სტანდარტით გულისხმობს დაახლოებით 8-12 ბავშვის ერთად ყოფნას. აქაც საინტერესო რა არის, რომ აქაც სახელმწიფო ძალიან დეტალურად არჩევს, ვინ უნდა იყოს აღზრდელები ამ სახლში.
ხო, გამორიცხული უნდა იყოს ამ ადამიანების გარაიმე ტიპის ზალადობა, ფიზიკური, სექსუალური, ფსიქოლოგიური. ეს უნდა იყოს სათანადოდ შერჩეული, დატრენინგებული ხალხი. როგორც წესი ეს არის ხოლმე კვირის სამუშაო დღეებში ერთი ცოლქმარი, შაბათკვირას მონაცვლე ცოლქმარი, რომლებიც ბავშვებისთვის დედმამის როლს წევენ აი ამ ბავშვებისთვის და არა არის მნიშვნელოვანი რომ ესე იგი ჩვენ როცა ლაპარაკობთ განათლებაზე მაგალითად ბავშვის განათლებაზე ხო აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ იმაზე რომ ვთქვათ 2 მივუმატოთ 2 რომ 4-ია ეს იცოდეს არამედ ლაპარაკია ბევრი სოციალური უნარის ათვისებაზე ისეთი დაწყებული როგორ გავიხეხოთ კბილები როგორ მოუაროთ საკუთარ თავს ან როგორ ჭამოს თქვათ დანაჩანგლით დამთავრებული ისეთი სოციალური უნარებით რაც მას დაჭირდება როცა ის უკვე დამოუკიდებლად გავა ცხოვრების ასპარეზზე. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი რა კი ამ თემაზე ვლაპარაკობთ გარე რა შეეხება დამოუკიდებელ ცხოვრებას ფაქტორის ეს ეს ვარდების რევოლუციის შემდეგ ჩვენ დაგვხვდა აბსოლუტურად მოშლილი ინფრასტრუქტურა, საბჭოთა პერიოდის პრიუტები და როგორც უკვე გითხარით, დაიწყო დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი, მაგრამ მაშინ იმის გამო რომ ნოლიდან იწყებოდა ყველაფერი, არ მოესწრო მაგალითად ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტის აწყობა და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვამბობ, იმის მაგივრად რომ უკვე დაწყებული საქმეები გაგრძელებულიყო ეროზია ხდება იმისაც რაც გაკეთდა თავის დროზე და ეს კომპონენტი რომელზედაც ჩემი აზრით ძალიან საფიქრალია არის ის ჩვენ როგორ ვეხმარებით ამ ადამიანებს როცა ისინი ხვდებიან სრულწლოვანები 18 წლის და გამოდიან ცხოვრების დამოუკიდებელ გზაზე ხო ისინი უნდა გამოვიდნენ ინსტიტუციიდან გნებავთ ეს იყოს მინდობით აღზრდა გნებავთ ეს იყოს თქვათ მცირე საოჯახო ბავშვთა სახლი და წარმოიდგინეთ რომ იმ შემთხვევაში როცა ბიოლოგიური ოჯახი თქვათ არ აყავს ასეთ ახალგაზრდას უკვე სრულწლოვან ადამიანს 18 წლისას ის რჩება ქუჩაში. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ფიქრი იმაზე თუ რა უნარები აქვს ამ ადამიანს რომ დასაქმდეს. სხვა საკითხია რომ ეს ამ ეთერში ალბათ გიჩიტევის მაყურებელს არ ჭირდება იმის ახსნა რომ სამუშაო ადგილები მოაქვს ეკონომიკის სწრაფ ზრდას და არა სახელმწიფო ბიუროკრატების მიერ შემუშავულ დასაქმების პროგრამებს, თუმცა სამწუხაროდ იმ მთავრობასაც ჰქონდა ასეთი ცდუნებები, რომლის წევრი მეც ვიყავი. და მთავარი არის რომ როცა გამოდის სამუშაო ბაზარზე ეს ახალგაზრდა უნარები ჰქონდეს და ამავდროულად შეეძლოს დამოუკიდებლად ცხოვრება, დამოუკიდებლად წაიყვანოს თავისი საქმე. ეს გარკვეულ ასევე უნარებთან არის დაკავშირებული და ვთქვათ იგივე მცირე საოჯახო სახლი, ბავშვთა მცირე საოჯახო სახლი იქნება თუ მითუმეტეს მინდობით აღზრდაში ან ბიოლოგიურ ოჯახში ყოფი ბავშვის შემთხვევაში, ისინი თანდათან იძენენ ამ ცოდნას და უნარებს. აი ეს კომპლექსური საკითხებია, რის გამოც უბრალოდ ძალადობის საკითხიც რომ არ ყოფილიყო, რისი დიდი ეჭვი არსებობს საზოგადოებაში ნინო წმინდის პანსიონთან დაკავშირებით, თავისთავად არ შეიძლება ამ ტიპის ინსტიტუციების არსება. ებათან ჩვენ გარკვეულწილად თქვენ გამოსავლის გზებზე ვისაუბრეთ, თუმცა ამ კონკრეტულ кейსში მთავარი პრობლემა არის ის, რომ ამ პანსიონატს რაღაც ფარველობს აპატრიარქო, ანუ მაგის დაქვემდებარებაში, შესაბამისად სახელმწიფოს უკობახიძის განცხადებას ვნახეთ, რომ ეკლესიას ჩვენ არ დაუპირისპირდებით, არც ცხადი არჩევნებიც მოდის ახლა და ეკლესიის ხარდაჭერა ცხადია მართველ პარტიას ჭირდება და შესაბამისად არ ხდება სათანადო რეაგირება ის ფაქტიც, რომ რაღაც სასამართლომ მიცა უფლება იქიდან ბავშვების გამოყვანის, არ იქნებოდა რომ რაღაც საზოგადოების აქტიური ნაწილის ხმაური რომ არა. და გუშინ შეხვედრა ჰქონდა კარლ ჰარცელს, ევროკავშირის ელჩს, საპატრიარქოს წარმომადგენლებთან და ანუ ანდრია ჯაღმაიძის განცხადება მოისმენთ, რომელმაც აღნიშნა, რომ ამ პანსიონატის დახურვა არ განიხილება, უბრალოდ ევროსტანდარტებს მივაახლოვებ თუ ან ალბათ რაღაცა ინფრასტრუქტურულ რაღაცებს გულისხმობთ, თუმცა თქვენც ისაუბრეთ, ანუ მთავარი შინა არსი არის, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ლამაზი კედლები და საპირფაროშები იქნება თუ არა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ეხლა მე მინდა ასევე გირჩიტევის მაყურებელს ამის ახსნას არ ჭირდება, ხო, ბევრი ადამიანი რომელიც თავგადაკრული იცავს ახლა ამ პასიონის არსებობას, იგივე ადამიანებს ახლა ჩვენ რო უთხრათ, რომ
იცით რა, თქვენ მიესალმებით, თქვათ მედრესეების არსებობას საქართველოში, ანუ თქვათ ისლამური რელიგიის ქვეშ არსებული ანალოგიური პანსიონების არსებობას. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ვენებს გადაიხსნიან, მათთვის ეს იმდენად მიუღებელია. ანუ საბოლოო ჯამში სად მივდივართ, რომ ეს საკითხი არ არის უბრალოდ ნინო წმინდის ერთი პანსიონის საკითხი, ეს არის უფრო ღრმა საკითხი, იმასთან საზოგადოებაში დუღარე საკითხი, იმასთან დაკავშირებით ჩვენ რა საზოგადოებას წარმოვადგენთ. ჩვენ წარმოვადგენთ მხოლოდ მართლმადებელთა საზოგადოებას, თუ წარმოვადგენთ მრავალ რელიგიურ საზოგადოებას, სადაც ნებისმიერი აღსარებლობა კანონის წინაშე ყველა თანასწორია. ჩვენ წარმოვადგენთ მხოლოდ ვთქვათ ეთნიკური ქართველების საზოგადოებას, თუ მრავალ ეთნიკურ საზოგადოებას, სადაც ეროვნებით ყველა ქართველია ეთნიკური განსხვავებების მიუხედავად, ხო? საბოლოო ჯამში ამ საკითხზე დადის და ამ საკითხში თუ ჩვენ ამ საკითხიდან ერთადერთი გამოსავალი არსებობს, ეს არის კანონის უზენაესობა და რომ ის კანონის წინაშე ყველა თანასწორია. ყველა სხვა შემთხვევაში, რელიგიური იქნება, ეთნიკური თუ ნებისმიერი სხვა შუღლი, დაპირისპირება და კონფლიქტი არის გარდაუვალი. ამიტომ თუ ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენ გვინდა ევროპული სტანდარტი, ევროპული სტანდარტი გულისხმობს იმ მექანიზმების გამოყენებას, რაც მე თქვენ გითხარით. რელიგიურ დაწესებულებებთან არსებული ბავშვთა სკოლები, რა თქმა უნდა, გავრცელებული პრაქტიკა იყო შუა საუკუნეების ევროპაში, მაგრამ მასზე ევროპამ თანდათანობით თქვა უარი, გამომდინარე იქიდან, რომ ნენელა ყველამ გააცნობიერა, რომ ბავშვის აღზრდა საერთო უნივერსალური ღირებულებების ირგვლივ უნდა ხდებოდეს და არა ცალკეული, ვთქვათ, რელიგიის ფარგლებში, და რომ საბოლოო ჯამში შემდგომ უკვე რელიგიურ ღირებულებებთან მისვლაც, ეს არის ადამიანის ინდივიდუალური, მისი შინაგანი პიროვნული გააზრების შედეგი და არ უნდა იყოს ეს უბრალოდ ინდოქტრინაციისა და თავში ჩაქუჩით ჩაჭედვის საგანი. კი ბატონო, ახლა სხვა თემაზე გადავიდეთ, კიდე სხვა პრობლემაზე. თქვენ როგორც ჯანდაცვის ყოფილ მინისტრს, პანდემია რა მდგომარეობა გვაქეთ სიტყვით კიდევ ახლა? ვიცით, აპირებს მთავრობა, პარლამენტი უბრალოდ კიდევ მიენიჩოს მთავრობას უფლებამოსილება, რომ პარლამენტის გვერდის ავლით მიიღოს შეწყვეტები კიდევ 6 თვით, აპირებენ ამის გახანგრძლივებას და ეს ნორმა, საბათ თქვენთან ეთერში არაერთხელ გულაპარაკია, ეს ნორმა არანაირ კავშირში წყიდან მისი ამოქმედებისა პანდემიასთან არ იყო. ეს არის კონსტიტუციისა და სახელმწიფოს მოწყობის უხეში დარღვევა, იმიტომ რომ უნდა ამოვიდეთ იქიდან, გავიმეორებ ძალიან მარტივ ჭეშმარიტებებს, რომელიც იმ ადამიანებს, ვისაც თავისუფლების ფასი ესმით, ეს მარტივ ჭეშმარიტებები კარგად იციან, მაგრამ გავიმეორებ, რომ სახელმწიფოც იქმნება მხოლოდ იმიტომ, რომ ინდივიდის უსაფრთხოება, თავისუფლება, სიცოცხლე, ჯანმრთელობა იქნას დაცული. ამას ეფუძნება მინიმალური სახელმწიფოს მოდელი. ანუ სახელმწიფოს კი არა აქ რაღაცა, ესე იგი, გალიაში გამოკეტილი უფლებები, რომელსაც უნდა მოგვცემს, უნდა არ მოგვცემს. არამედ პირიქით, უფლებები გვაქვს ჩვენ და შემდგომ ამ ჩვენ რაღაცა უფლებებს ვანიჭებთ სახელმწიფოს თვითონ ყველაფერი იმის დასაცავად, რაც ჩვენ ბუნებითად მოგვეცემა, ხო? და ამ ყველაფერს, რაც უფლებას ვანიჭებთ სახელმწიფოს, წერთ კონსტიტუციაში და ვამბობთ, რომ აი ეს ყველაფერი, რაც სახელმწიფოს ჩვენ არ მივეცით, ეს ყველაფერი არის ხელშეუხებელი, ჩვენი თავისუფლების შეზღუდვა არის დაუშვებელი. თუმცა ასევე წერია, რომ განსაკუთრებულ შემთხვევაში ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ეს ამაზე გადაწყვეტილების უფლებას ჩვენ ვანიჭებთ მხოლოდ იმ ორგანოს, რომელსაც ჩვენ ვირჩევთ პირდაპირ. ეს არის საკანონმდებლო ორგანო, ეს არის პარლამენტი. შეუძლებელია, რომ პარლამენტმა ვინმეზე ამის დელეგირება გააკეთოს და პრაქტიკულად ამით საკუთარი თავი და ამით ჩვენ ხალხი სუვერენი გამოვფთიშოს ამ პროცესიდან. დღეს
პრაქტიკულად ეს გადაულოცა პარლამენტმა ბიუროკრატებს, რაც კონსტიტუციის დარღვევაა სამართლებრივად და დარღვევა არის სახელმწიფოს მოწყობის არსისა, როგორც ის ჩვენ ვიცით ბოლო 4 საუკუნის განმავლობაში ჯონ ლოკიდან მოყოლებული. ეხლა ამიტომ ამას პანდემიასთან არანაირი კავშირი არ აქვს და სანამ ქართული ოცნება იქნება, ის მუდმივად შეეცდება, რომ შეინარჩუნოს ეს ბერკეტი, როგორც ხალხის თავისუფლების შეზღუდვის და ძალაუფლების შენარჩუნების ბერკეტი. აღსანიშნავი არის ისიც, რომ აი ეს ფაქტი, რაც მოხდა, იყო გარკვეულწილად საზოგადოების დაკვეთაც. რადგან პირველ ეტაპზე რაღაც შიში, პანიკა და ნუ გადაულოცეთ. ხო, ეს ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ თავიდანვე ხო, აი დიდი მადლობა საკითხის ესე შემოbrunებისთვის, საბა. რა თქმა უნდა, ზუსტად ესე იყო, ბევრი გონიერი ადამიანი პანდემიის საწყის ეტაპზე ამბობდა, რომ ეხლა შიშის ქვეშ ჩვენ მზადა ვართ, რომ როგორც საზოგადოებამ ბევრი უფლება მოსილება მივანიჭოთ მთავრობას, მაგრამ უკან გამორთვევა რომ მოგვინდება, ეს უკან გამორთვევა ესე ადვილი არ იქნება და ეს სხვა შორის არ არის მხოლოდ საქართველოში არ დგას ამის პრობლემა, ეს პრობლემა დგას გლობალურად, იმიტომ რომ პანდემიის საფარქვეშ სახელმწიფო ბიუროკრატიული მანქანის მიერ მითვისება ადამიანის თავისუფლებებისა, ეს უნივერსალური მოვლენა, ისე როგორც ადამიანთა ჩვენი ბრძოლა უფლებებისა და თავისუფლებებისათვის. იბოთ თქვენ რიცხვებიც მითხარეთ გარკვეული ჩვენი მდგომარეობა. ანუ მოდით შევხედოთ სად გავართ, ხო? სიკვდილიანობით ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელი გვაქვს. მოდი ჯერ გავრცელების თვალსაზრისით, გაცილებით მაღალი მაჩვენებელი გვაქვს ვიდრე იმ ქვეყნებს, სადაც 60%-ზე მეტი აიცრა, იმიტომ რომ ეს ამ ქვეყნებში გავრცელებაც დაბალია და უკვე გადის კვირეები, კერა უკვე თვეები, როდესაც ასე თქვა უნდა გარდაცვალება ხდება, მაგრამ ბევრი დღე არის, როდესაც გარდაცვლილი მრავალ მილიონიან ქვეყნებში საერთოდ არაოთ, ხო? ამიტომ ეს მარტივად მიუთითებს იმაზე, რომ ვაქცინაცია არის ეფექტიანი საშუალება და ჩვენ ნამდვილად გვჭირდება ვაქცინაცია. სიკვდილიანობით, როგორც დღეს დილას კიდევ ერთხელ გადავამოწმე, მე-17 ადგილზე ვართ, რაც ძალიან სამწუხარო აჭ მილიონ მოსახლეზე გადათვლით. ანუ შეიძლება ვიღაცისთვის თქვა დღიური 14 ან 17 ბევრს არაფერს ნიშნავს, მაგრამ კარგად უნდა გესმოდეს, რომ ეს უფრო მეტია მილიონ მოსახლეზე გადათვლით, ვიდრე ინდუეთის 1000 გარდაცვლილი დღეში მაგალითად, ხო? ეხლა ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ვიდრე ჩვენთან არსებულ მდგომარეობაზე გეტყოდეთ, ერთი პატარა идеოლოგიური ჩანართი არ შემიძლია არ გავაკეთო, როდესაც განვითარებულმა ქვეყნებმა დაიწყეს საკუთარი მოსახლეობის აცრა, თქვენ გახსოვთ მარქსისტების ისტერიკა იმასთან დაკავშირებით, რომ აი მარტო საკუთარ თავს ცრიან და დანარჩენი მთელი მსოფლიო ფეხებზე კიდიათ, ხო? და მაშინ მე თქვი და დღესაც გავემეორებ, რომ თვითფრინავში, როდესაც ინსტრუქტორს გვიტარებენ, ასეთ რამეს გვეუბნებიან, რომ თქვენ თუ გზავრობთ ბავშვთან ერთად და ჩამოვარდება ჟანგბადის მიწოდების ნიღაბი, პირველ რიგში გაიკეთეთ თქვენ და მერე გაუკეთეთ ბავშვს. რა თქმა უნდა, ჩვენი მთელი ყურადღება ამბობს ბავშვისკენ არის, მაგრამ ეს ლოგიკა რას გვეუბნება, რომ თქვენ თუ ვერ შეძლებთ სუნთქვას, მერე ვერც ბავშვს ვერ დაეხმარებით, ამიტომ გაიკეთეთ ჯერ ნიღაბი თქვენ და მერე მიხედეთ ბავშვს. ეხლა ამიტომ შესაბამისად კარგად უნდა გესმოდეს, რომ თუ განვითარებული დემოკრატიული სამყარო პირველ რიგში თავის თავს არ მიხედავს, ხვალ და ზე ჩვენი მომხედავი არც არავინ არ იქნება. ამიტომ იმედია მას შემდეგ, რაც ჯო ბაიდენმა განაცხადა, რომ 500 მილიონ დოზას გადასცემს კოვაქსის პლატფორმას და კიდევ დანარჩენ ბევრ მილიონ ვაქცინას პირდაპირ დაეხმარებიან თავიანთ სტრატეგიულ პარტნიორებს,
ეს ერთ რამეზე მეტყველებს, რომ დასავლურმა სამყარომ კიდევ ერთხელ აჩვენა, შეიძლება უდნა დაგვიანებული, მაგრამ ამავდროულად თავისი მაღალი ეფექტიანობა, როდესაც საქმე ეხება საკაცობრიო პრობლემებს, მათ შეძლეს იგივე შეერთებულმა შტატებმა შეძლეს საკუთარი მოსახლეობის აცრაც და ამავდროულად შეძლეს, რომ გამოვიდეს ახლა ასპარეზზე და საუკეთესო ვაქცინები, როგორც არის ფაიზერის ვაქცინა, შესთავაზოს დანარჩენ მსოფლიოს. ამიტომ ეს უნდა გვეთქვა. ახლა ჩვენთან რა მდგომარეობა არის? ჩვენთან მოულოდნელი არაფერი არ ხდება. დაახლოებით ახლა 200,000-ზე მეტი არის იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც ერთი დოზით მაინც აიცრა. მე თვითონ ავიცერი სინოფარმით ორივე დოზით უკვე ჩემი ოჯახის წევრებიც. ნაწილი AstraZeneca-თი, ნაწილი Sinopharm-ით. რა თქმა უნდა, ჩემი ნდობა გაცილებით მაღალი იყო დასავლური ვაქცინების მიმართ, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ინფორმაცია იყო ხელმისაწვდომი იმ ვაქცინების უსაფრთხოებაზე და ეფექტიანობაზე, ვიდრე ჩინურ ვაქცინებზე, მაგრამ დღეს Sinopharm-ის და Sinovac-ის, რაც ერთად საქართველოში ხდება აცრა, ორივე რეკომენდირებულია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის თაობაზე თავშევიკავე რაიმე კომენტარისაგან, რომ მაინც საერთაშორისო ბიუროკრატიის ავკარგიანობაზე ლაპარაკს, როგორც ყოფილიელს მაინც უნდა დამაწყებინებთ. ყოველ შემთხვევაში გარკვეული მინიმალური სტანდარტი იმედი ვიქონიოთ, რომ დაცულია. და შესაბამისად ჩვენ ვახლოვდებით იმ მიჯნას, როდესაც ყველა ის ადამიანი, ვინც აქტიურობდა სოციალურ ქსელებში და საჯაროდ, რომ აქცერით, პრაქტიკულად ყველა ეს ადამიანი დღეს უკვე აიცრა და ჩვენ დისკუსიას იმასთან დაკავშირებით, როგორ მიმდინარეობს ვაქცინაცია, საერთოდ ვეღარ ხედავთ საზოგადოებაში და სოციალურ ქსელებში, რაც ძალიან მაშფოთებს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მალე დღეს გვაქვს ეტაპი, როდესაც ჯერ კიდევ არის მოთხოვნა და არ არის საკმარისი ვაქცინა და ჩვენ დასავლური ქვეყნების და COVAX პლატფორმის წყალობით მალე გადავალთ იმ ეტაპზე, როდესაც ვაქცინა თავზე საყრელი გვექნება და მოთხოვნა იქნება დაბალი. და აი როგორ აპირებს მთავრობა აი ამ შექმნას ეს მოთხოვნა, ეს ძალიან სერიოზული და პრობლემური საკითხია. რაღაც გაჟღერდა ინიციატივა, ანუ ორჯერ აცრილებისთვის კომენდანტის საათი აღარ იმოქმედებს. მსგავსი რაღაც, ანუ მიდის ამაზე მსჯელობა ყოველ შემთხვევაში, შეიძლება მსგავსი რაღაცებით, ნუ გარკვეულწილად გაიძულონ რო აიცრა. ესეც ხო, ეს უფრო მგონია, რომ ასე თქვათ мотиваციის შესაქმნელად არის, ვიდრე რეალურად განხორციელებად, იმიტომ რომ ხა ასეთი იდეები ამ თავობას ბევრი უსვრია, ხო? ათასები ჩაყარეს აპლიკაციის შექმნაში, რომელთაც თვითონ უნდა ჩვენი COVID მდგომარეობა ეკონტროლებინათ და საბოლოო ჯამში უარი თქვეს, ხო? 500,000 ლარამდე დაიხარჯა თუ არა? ხო, და ამიტომ და რატო? იმიტომ რომ ეხლა თქვათ მე აცრილი ვარ და ჩემთვის მოხსნეს კომენდანტის საათი, ხო, როგორ წარმოგიდგენიათ, ეხლა პატრულმა ღამის 2 საათზე ყველა მანქანა აჩეროს და გააკონტროლოს, ვინ არის აცრილი და ვინ არა, ხო? ან იგივე პირბადე, ხო, წარმოიდგინეთ, რომ ვიღაცისთვის პირბადე არ იყოს სავალდებულო. კაი, თქვათ, რომ დღის განმავლობაში რამდენი ადამიანი უნდა შეარ, რამდენი პატრული უნდა იყოს და რამდენი ადამიანი უნდა გააჩეროს, რომ ამის ეფექტიანი აღსრულება გააკეთოს. იდეები აღსრულებაზე არის. ხო, ანუ კოციზმი საბოლოო ჯამში რა არის? კოციზმი არის სურვილები, როდესაც მას არ თანხმდება, თანხდება ფიქრი იმაზე, რომ ეს ყველაფერი კაი, მაგრამ როგორ აღვასრულოთ? აი ამის კლასიკა არის ხოლმე, ცოტა გადაუხვევ იუმორისტულ ჟანრში. როდესაც ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, მეხრის კანონი გამოიტანეს პარლამენტში, რაც გულისხმობდა, რომ საქართველოს გზებზე, როდესაც საქონლის გადარეკვა მოხდებოდა, ესე იგი ყოველმა მეხრემ უნდა 10 საქონელი გადარეკოს, მერე მობრუნდეს, მერე კიდე 10 საქონელი გადაიყვანოს და ასე შემდეგ და მოკლედ შემოიღეს ჯარიმები და ასე შემდეგ, ხო? და თქვენ დარწმუნებული ვარ, ყველანი დადიხართ საქართველოს გზებზე და სადმე გინახავთ, რომ მანქანას საქონელი არ გადმოუხტეს? არ გინახავთ, ხო? თავარ მაგისტრალზეც კი, ბატონო. შე აი
თავარ მაგისტრალზე მე ბრიკოცკი არ გულიცხობ მარტო სადაც სოფლებში გადისკსა. არამედ აი სადაც თქვა ხაშურამდე ძირითადი მაგისტრალი იმ მაგისტრალზეც კი დაწოლილი ძროხები მინახავს. ამიტომ აღსრულება და ფიქრი იმაზე რომ ეს სურვილი როგორ უნდა ითარგმნოს რეალ პოლიტიკაში ეს არ არის ოცნების ძლიერი მხარე ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. კი ბატონო და ბოლოსთვის დეთერამდეც ვისაუბრეთ ამაზე არჩევნები გვიახლოვდება თვითმმართველობის ამ 43%-იანი ერთწოდნო ბარიერის პირობებში რამდენად აქვს ოპოზიციას გამარჯვების შანსი და როგორი უნდა იყოს ზოგადად ოპოზიციის სტრატეგია რაღაც გაერთიანება ზოგადად თუ რაღაც ნუ განსხვავებების ჩვენება და ყველა თავისი წაიღოს და ამიცაბლო ჯამში აიღოს 57%. ა ცოტა შორიდან დავიწყებ აი ხლა ამ შაბათ კვირას Facebook-ზე არ დამიდევს და დავდებ კიდევაც საბათ თქვენს გირჩევთ და გირჩის მაყურებელსაც Newt Gingrich-ს უსმენდი ცნობილ რესპუბლიკელს, რომელიც ერთ-ერთი ავტორი შემოქმედი არის 1994 წლის რესპუბლიკური რევოლუციისა, როცა ბილ კლინტონის დროს რესპუბლიკურმა პარტიამ დაიბრუნა უმრავლესობა სენატში და კონგრესში, რაც მათ არ ქონიათ მანამდე 50-ზე მეტი წლის განმავლობაში. და Newt Gingrich-ის ერთ-ერთი მთავარი ხაზია, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოპოზიციაში მყოფი პარტიის მხრიდან მოთხოვნის შექმნას იმ იდეებზე, რომელ იდეებზე დაყრდნობითაც ის შეძლებს უმრავლესობაში მოსვლას. ამიტომ ოპოზიციის ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ რა არის ძირითადი იპოს ის ძირითადი იდეა, რაც დღეს უპასუხებს საზოგადოების მოთხოვნებს, ხო? რატომაც თქვათ მე ამ სტუდიაში ყოველთვის მიყვარს მოსვლა არის ის, რომ გირჩი იმ თვალსაზრისით გამორჩეულია, რომ ის ეპოტინება რა უბრალოდ ძალაუფლებას, არამედ ის ადვოკატირებს იმ იდეებს, რომელი იდეების გავრცობად საბოლოო ჯამში, როდის მოხდება ეს არ ვიცი, მას მოუტანს კიდევ უფრო მეტ პოლიტიკურ გავლენას საზოგადოებაში და აღმერთ ფაქნას, რომ ამ იდეებმა მოიპოვოს უმრავლესობის მხარდაჭერა ჩვენ საზოგადოებაში. უშუალოდ ამ არჩევნებში ეს ამიტომ მთავარი არის ოპოზიციური პარტიების მხრიდან ზუსტად მოძებნო გასაღები საზოგადოებისთვის რა პრობლემები დგას დღეს. მე არ შეუდგები ჩემი თვალსაზრისით იმის ჩამოთვლას, რა არის ეს ჩემი თვალსაზრისით. მეორე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ვიმყოფებით არაორდინალურ მდგომარეობაში. ეს არ არის ნორმალური საარჩევნო ველი, ეს არ არის ნორმალური პოლიტიკური ველი, სადაც მხოლოდ იდეების ჭიდილია. ჩვენ საქმე გვაქვს ავტორიტარულ რეჟიმთან, რომელიც უფრო და უფრო ავიწროებს ჩვენი მოქმედების და თავისუფლების სივრცეს და უფრო მეტად ავრცელებს, აძლიერებს თავის ავტორიტარიზმს საზოგადოებაში, ხო? ყველა თემა, რაც ჩვენ ვილაპარაკეთ, ნინო წმინდა იქნება ეს თუ ყველაფერი, მათ შორის პანდემიის დროს ძალაუფლების ასეთი უზურპაცია, ეს ყველაფერი დაკავშირებულია ამასთან. ამიტომ ასეთ პირობებში ოპოზიციას არამარტო საკუთარი ინდივიდუალური იდეების გაჟღერების ვალდებულება აქვს, არამედ საერთო ოპოზიციური პასუხისგებლობაც, თუ როგორ შევავიწროოთ და გადავიდეთ შეტევაზე ავტორიტარულ რეჟიმთან. და ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციას შორის კოორდინაცია და ერთიანობა იქნება გადამწყვეტი ამისათვის. ოპოზიციას აქვს შანსი, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ აიღოს 43%. და ეს დამოკიდებული იქნება დიდწილად ოპოზიციის სტრატეგიაზე. და ეს ასევე დამოკიდებული იქნება რამდენად შეეცდება ბრუტალურად გადაუაროს ივანიშვილი და ქართული ოცნება, რამდენად შეეცდება ბრუტალურად გადაუაროს გახარიას, რომლის მიმართ არც მე და დარწმუნებული ვარ არც ჩვენს მაყურებელს სიმპათია არ აქვს, პოლიტიკური სიმპათია და მე არც პიროვნული სიმპათიაზე აკლაპარაკი.
მაგრამ ტაქტიკურად გახარიას ფაქტორი ახლა ყველაზე უფრო რთული არის ივანიშვილისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ თუ გახარია ქართულოცნებას ჩამოატეხს ელექტორატის მნიშვნელოვან ნაწილს, კიდევ უფრო მეტად გაუჭირდება ქართულოცნებას მიუახლოვდეს 4-იან ანუ 40%-იან ნიშნულს. ამიტომ შანსი იმისა, რომ ჩვენ გქონდეს შემდგომ ვადამდელი არჩევნები, მაღალია, მაგრამ ოპოზიციას ჭირდება სწორი სტრატეგია ამ არჩევნებზეც და გათვლა იმაზეც, რომ ახალი არჩევნების პირობებში როგორ ვამარცხებთ ივანიშვილის რეჟიმს, რომლის გარეშეც ყველა ცალკეულ პრობლემაზე საუბარი დარჩება სტუდიაში პრობლემებზე საუბრად. კი ბატონო. მადლობა. მადლობა თქვენ.